მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები, ოშო ძენ ტარო და ჯეინ ოსტინის ტარო. ალბათ ხვდებით უკვე რასთან დაკავშირებით უნდა ვისაუბრო. ჩვენი საუბარი შეეხება ისევ პირად ურთიერთობას, სიყვარულს, დაოჯახებას, პიროვნებას, ვისთანაც თქვენ გინდათ ურთიერთობა, ან ჯერ არ გადაგიწყვეტიათ. Მოგეთ აი ესე, დავთით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. აი ესე. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები და ზოგჯერ პირდაპირი ჩართვებიც. დავიწყოთ. როგორ ხედავთ თქვენ ახლა, რა ხდება ამ ურთიერთობაში, ნახოთ ხო? რა ხდება ამ ურთიერთობაში ასეთი, რომ კითხვის ნიშნებიც გაგიჩნდა ზოგიერთებს, ზოგიერთ დეპრესიაც გაქვთ, ნერვიულობთ, რა იქნება, როგორ იქნება ამ პიროვნებას, უნდა თუ არა თქვენთან ურთიერთობა, თუ გადის, თუ რჩება, თუ ასაპირებს, ძველს უბრუნდება, თუ თქვენთან ბრუნდება, ეს ყველაფერი. მოდით შევეკითხოთ ტაროს და გავიგოთ ხო, რომ თქვენ არ ინერვიულოთ და იყოთ დამშვიდებული. დავიწყოთ. როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ ცხოვრებაში ახლა დეკორაციების პერიოდია. დეკორაციები ახლა რას ნიშნავს? Ну, რაღაცა ცვლილებების პერიოდი, რაღაცები უნდა შეიცვალოს, შემოგარგებოს. სამიანის მონეტებია, სამყარო დგას თქვენს გვერდით, გაგვირდებათ. აბა როგორ მოხდება მიმდინარე მოვლენები? რა გადაწყვეტილებას მიიღებთ, რანაბიჯს გადადგავთ? შეხვალთ თუ არა ამათ იმ სიტუაციაში და ასე შემდეგ. ან გამოხვალთ თუ არა ამათ იმ სიტუაციიდან. რაღაც აი ესეთი რაღაცა. აქ ჩანს კიდევ ეს არის ხმლების დედოფალი. ალბათ ეს თქვენ ხართ, იმიტომ რომ აქ ჩანს უკმაყოფილო ადამიანი, ქალბატონი, კონკრეტულად ქალბატონი, რომელიც არ არის უკმაყოფილი თავისი პირადი საკითხებით. პირადი ცხოვრებით, ასე მოუწესრიგებელია მისი რომანტიული აი ეს გრძნობები, ეს ურთიერთობები, დაულაგებელი რაღაცა, არ ეწყობა, არ ვერ მონახეთ თქვენ თქვენი შესაფერისი, ასე ვთქვათ, ხო? და ეს გაწვალებთ, ეს განერვიულებთ. ნახოთ, აბა ოშო ძენ ტაროს შევეკითხოთ ერთი თქვენი პიროვნება და თქვენი მიდგომა ამ საკითხთან დაკავშირებით როგორია? სულიერების განვითარების რა დონეზე იმყოფებით? ნახოთ. სულიერების განვითარების რა დონეზე იმყოფებით? ნახოთ. ხანგრძლივი, ასე ვთქვათ, სულიერი ტკივილის მერე, დარდის მერე, თქვენი დამშვიდება საჭირო. თქვენი დამშვიდება პირდაპირ მიგანიშნებთ თქვენ ოშო ძენ ტაროს ერთ-ერთი არკანი, რომელსაც აწერია განკურნება, რომ თქვენთვის აუცილებელია დასვენება, ემოციებისგან დასვენება, რომ არავიზი არ იფიქროთ, განმარტოვდით ცალკე, ილოცეთ ან მედიტაცია ჩაატარეთ. მოკლედ თქვენთვის საჭიროა ესე განმარტოვება და დაწყნარება. რაღაც კარგი იქნება აგნიოგას ვარჯიშები, რომ მოეშვათ. მოეშვათ და საკუთარ თავს ჩაუღრმავდეთ და კითხოთ, რა მდგომარეობაა თქვენს შიგნით, აი შიგნით სხეულში რა მდგომარეობაა, რატომ ხართ ესე აფორიაქებული, რატომ ხართ ესე ანერვიულებული და რატომ გაქვთ ესე აფორჩხლილი ნერვები, ხო? აი ეს და დაამშვიდეთ და უთხარეთ საკუთარ თავს, რომ დამშვიდი, მოეშვი, მოეშვი, მოეფერეთ საკუთარ თავს, მოეფერეთ, წარმოიდგინეთ გული, წარმოიდგინეთ გული, შედით გონების თვალით გულკერდის არეში და მოეფერეთ თქვენს გულს, დაამშვიდეთ, რადგანაც ყველანაირი ემოცია პირდაპირ გულზე მოქმედებს, როგორც ჭრილობა, აი ისე დაეტყობა ხოლმე მერე გულს და ეს ჭრილობა ჭრილობაზე რო დაედება, მერე უკვე გულიც ავადდება და უკვე ასაკში შესული ადამიანი უკვე ცუდად ხდება, აი ასეთი მომრავლებული ემოციების გამო, რომელსაც დააგროვებს ახალგაზრდა ასაკში. ასე რომ გაუფრთხილდით შემოკარგებულ თავს და არ გინდათ გადამეტებული სიყვარული, გრძნობები, ყველაფერი კარგად იქნება, თუ თქვენ არ ინერვიულებთ. აი აქ ჩანს, ნახეთ, რაღაცა წარმატება გელოდება, დიდი ბედნიერების წინაშე დგახართ. რა თქმა უნდა, ცხოვრებაც ეს არის, ხან ჩავდივართ,
ხა ნავდივართ, ცხოვრება გავს კიბეს, ხო? ეს ჩემი ნათქვამი არ არის. ცხოვრება კიბე არის, კიბე არისო, ხო? ამბობენ. ხან ჩავდივართ, ხან ავდივართ, ხან შეიძლება ჩავვარდეთ კიდევაც, მაგრამ მე ისე ამობობღდებით რაღაცნაირად, იმიტომ რომ ამაში ყველაფერში სამყარო გვეხმარება. ჩვენი ჩავარდნას და ამობობღვაც ყველაფერი, ეს არის სამყაროდან დაწერილი ჩვენს ხაზზე. Ყოველი ჩავარდნა არის ჩვენთვის გაკვეთილი, რომ უფრო ყოჩაღად დავდგეთ მერე ფეხზე და ყოჩაღად გავაგრძელოთ ცხოვრება. Აქ ჩანხართ თქვენ, ასე ვთქვათ, აი ამის ბონუსი, ასე ვთქვათ, ასეთი მდგომარეობიდან გამოსვლისთვის სამყაროთ თავაზობთ ასე წამახალისებელ რაღაცას, მაგრამ ეს არის ძალიან ისეთი წამახალისებელი, რომ შეიძლება ძალიან ძალიან გაგეხარდეთ და საერთოდ თქვენ ალბათ ესეთი ემოციური ადამიანი ხართ, რომელსაც ძალიან უხარია, ან ძალიან უხარია, ან ძალიან სწენს. შუალედური არ არის მასში. შუალედური არ გაქვთ. ძალიან უნდა გაგეხარდეთ. აი აქაც ჩანს ძალიან დიდი სიხარული. სამყაროს კიდევ რა უყვარს? ზომიერება, გაწონასწორებულობა. ასე რომ გაწონასწორდით და ისე მიიღეთ სამყაროდან რაღაც აი ეს მადლი, რომ უფრო შეგერგოთ. ეხლა ვნახოთ, შევეკითხოთ. Პიროვნება, რომელზედაც თქვენ გეფიქრებათ. როგორ ხედავთ თქვენ მასთან ერთად? როგორ ხედავთ თქვენ მასთან ერთად? ნახოთ. წითელი და შავი ბრილიანტები იშლება. როგორ ხედავთ თქვენ მასთან ერთად? პიროვნებას. აი ნახეთ, სამკუთხედი ამოვიდა. Თქვენი ნერვიულობა ზუსტად აქედან არის. Ამ პიროვნების მხარეს ჩანს ან მისი ყოფილი მეუღლე, ან მისი ყოფილი საყვარელი, მოკლედ ვიღაცა მესამე პიროვნება ძალიან ისე აქტიურობს და ცდილობს, რომ შეუშალოს თქვენს ურთიერთობას ხელი და ჩაშალოს, ყველანაირად ცდილობს, ჩაშალოს თქვენი ურთიერთობა. მაგიური ჩარევით, შურით, წყევლით, ნუ ყველაფერზე არის წამსვლელი. აი ნახეთ, მესამე პიროვნება, რომელიც დგას აი აქ კუთხეში და შორიდან გითვალთვალებთ, შორიდან გიყურებთ. ხოლო რაც შეეხება თქვენს პარტნიორს, რო იტყვენ არც მწვადის დაწვა უნდა და არც შამფურის, რაღაც აი ისეთი, არც თქვენი განაწყენება უნდა და არც იმისი. ხო გესმით? აბა მასთან რა ურთიერთობა აქვს და მასთან მის მიმართ რა მორიდება აქვს? აბა ვნახოთ და საერთოდ რატომ ერიდება მას. ვნახოთ. მის მიმართ რა მორიდება აქვს ამ პიროვნებას? ეს არის ყოფილი, ან მეუღლე, ან ყოფილი საყვარელი. აი. ორიანის კვერთხები, მაგრამ ეს არის წარსული. წარსული. აბა თქვენთან რა გრძნობები აქვს ამ პიროვნებას, ნახოთ. თქვენთან რა გრძნობები აქვს? ტუზის მონეტები ამოვიდა. თქვენთან შეხოთეშოს თქვენ მის თვალში მოიაზრებით როგორც ძალიან სერიოზული, ძალიან პროგრესული და ასე ვთქვათ სარფიანი ქალბატონი მისთვის, რომ აი გამოადგებით მას საქმეში. ეს პიროვნება არის ციგნისჯია, შეიძლება ითქვას, ნახეთ როგორ სერიოზულია და ზის თავის კაბინეტში და კითხულობს და თქვენ მისთვის ხართ ნუ სადღაც კუნძულში მოქცეული რაღაცა ესეთი, რომ ის დაწყნარებულია, რომ თქვენ არსებობთ და რომ არავისკენ არ გაიხედავთ, იმიტომ რომ თქვენ გიყვართ ეს ადამიანი. თქვენ გიყვართ, თქვენ ნახეთ როგორ ზიხართ, როგორც მორჩილი კრავი, აი მის წინაშე მორჩილი კრავი. მაგრამ ამ მესამე პიროვნებას რა ვუყოთ? ვინ არის ეს მესამე პიროვნება? ვიღაც არის, ვინც ცოცხალი თავით უშლის თქვენს ურთიერთობას ხელს. ვიღაც არის ქალბატონი. ან შეიძლება დედა იყოს, ან შეიძლება ყოფილი მეუღლე იყოს, ყოფილი საყვარელი, ნუ მოკლედ ქალბატონია ვიღაც. აბა ვნახოთ ერთი და აი ნახეთ, ეს პიროვნება ჩანს, აი აქ ნახეთ, როგორც მატერიალურად გაქსოვებული ადამიანი, მისთვის პრიორიტეტული არის მატერიალური, ფინანსური კეთილდღეობა და სხვა არაფერი. ჯერ ფინანსური კეთილდღეობა და დანარჩენი სხვა. სიყვარული, ლოგინი, პირადი და ასე შემდეგ სხვა. სხვა, ასე ვთქვათ, სხვა ეტაპზე და სხვა საფეხურზე მისთვის. მოდით ნახოთ ახლა, შევეკითხოთ რა პიროვნებაა ეს და შევეკითხოთ ეს ოშოძენ ტაროს, იმიტომ რომ ოშოძენ ტარო ჩვენ შესანიშნავად გვაძლევს პასუხს, როცა ადამიანის მენტალურ განვითარებაზე ვეკითხებით.
ნახოთ. ნახოთ, ჩემოკარგებობა, მისი მენტალური განვითარება ერთი. Როგორ გამოიყურება და რა დონეზეა ეს პიროვნება. ნახოთ. Მისი მენტალური. Ეს პიროვნება არის ძალიან სხვათაშორის წარმატებულ ვარსკვლავზეა დაბადებული ეს პიროვნება. Ძალიან მიზანდასახულია. Ძალიან მონდომებული, რასაც დაისახავს, ის უნდა აისრულოს, თორე შემდეგ ცუდად ხდება. Მას შინაგანი ხმა, ესე იგი, ნახეთ, შინაგანი ხმა. Შინაგანი ხმა ასეთია, რომ ამ ადამიანს ეუბნება, რომ შენ ხარ წარმატებისთვის დაბადებული, გესმით, რაღაც, აი ეს შეიძლება ის თქვას, რაღაცა დემონურად აწვალებს ამ ადამიანს, რომ აი ეს წარმატებისთვის არის დაბადებული, აი სხვანაირად არ შეიძლება, მისთვის მარცხი როგორ შეიძლება, არავითარ შემთხვევაში არ უნდა დამარცხდეს. Და ამიტომ ამ ადამიანს რამდენადაც ესეთი შეგნება აქვს, ესეთი წარმოდგენა აქვს თავის თავზე, ის თვლის, რომ ის არასოდეს არ დამარცხდება. Და ეს ადამიანი იყენებს სხვებსაც, იქ შეყვარებულს, იქ დედას, იქ მამას, იქ ყველას. Და ცდილობს, რომ ამ ადამიანებთან კარგი ურთიერთობა ქონდეს, რომ გამოიყენოს ეს ადამიანები, რომ კიდე უფრო მეტად გაძლიერდეს. Თუნდაც სიყვარულში გაძლიერდეს, თუნდაც სამსახურში გაძლიერდეს. Მოკლედ, ეს ადამიანი არის გამოყენების ადამიანი, ჩემოკარგო. Ну, ეხლა მე არ ვიძახი, რომ ეხლა ყველას ეხება ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ მიხვდებით. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც ვსაუბრობ. А, модит შევეკითხოთ ერთი Jane Austen-ის პაროს. Ეს ადამიანი როგორ დგას თქვენს მიმართ და მისი ნაბიჯები თქვენკენ. Ეს ადამიანი როგორ დგას თქვენს მიმართ და მისი ნაბიჯები თქვენკენ. Და მე კიდევ ერთ შეკითხვას დავსვავთ და დავასრულოთ. Ეს ნაბიჯები როგორ დგას თქვენს მიმართ და მისი ნაბიჯები. Აი, აქ ესე იყოს, როგორ დგას თქვენს მიმართ და მისი ნაბიჯებიც. ეს ადამიანი როგორ დგას თქვენს მიმართ. Თრიანის კვერთხები. Ეს არის ძალიან ისეთი შორიდან რომ დაინახოს ადამიანს ძალიან ინტელექტუალური ურთიერთობა. ორივეს გინდათ ერთმანეთი, მაგრამ თავს იკავებთ. განსაკუთრებით ის ძალიან ისეთი სიტუაციონზია, ძალიან თამამად ასე ვთქვათ, არამჟღავნებს თავის გრძნობებს. არის ჩაკეტილი ადამიანი, ნახეთ, ჩაკეტილი ადამიანი, თან თქვენკენაც არის და თან პირდაპირ იყურება. რაც შეგეხებათ თქვენ, ну, თქვენთვის ახართ, იმიტომ რომ უფრო მეტ აქტიურობას მისგან ხედავთ, მაგრამ თქვენ ჯერ კიდევ ფიქრობთ, აი შეხედეთ. თქვენ თქვენ საქმეში ხართ, ფიქრობთ და ასე შემდეგ. ხუთიანის მონეტებია ეს. ხუთიანის მონეტები ტაროში ნიშნავს, რომ რაღაცა კითხვის ნიშნები არის. კითხვის ნიშნებიც არის, მაგრამ ეს ურთიერთობა სადაც არის წარდგება საკურთხევლის წინაშე, აი ეს წვილი. მაგრამ კითხვის ნიშნებიც რომ არის, რა ვუყოთ ამას? რა ვუყოთ ამას? თან გინდათ, თან კითხვის ნიშნებია. Ну, მოკლედ გირჩევთ, რომ არიჩქაროთ. აქ ჩანს ხრიანის კვერთხები და თანაც მზე. მზე ერთი მხრივ ეს არის დიდი ბედნიერების მომტანი, მაგრამ მეორე მხრივ ხრიანის კვერთხები, ახლა ეს როგორი რაღაცა, იცით, ზუსტად ანალოგიური სიტუაცია აქაც. როცა ადამიანი ფიქრობს, რომ შევიდეს თორა ამ ურთიერთობაში და რომ შევიდეს, ხომ არ დაიწება, ასე ვთქვათ, და თუ არ შევა, კიდევ ხომ არ დაზარალდება. Ну, რაღაც აი ესეთი სიტუაცია, ხრიანის კვერთხებია. ფიქრობს. დიდი ბედნიერების წინაშე დგახართ. კი ბატონო, დიდი ბედნიერების წინაშე დგახართ. ამისი თქმა შემიძლია. მაგრამ არ კიდევ რაღაცა კითხვის ნიშნები. აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები. რომელიღაცის მხრიდან არის ან დიდი სიყვარული და რაღაცა ძალიან ისეთი რაღაცა აი დუღილია, გრძნობების დუღილი, იცით? ვნებების და გრძნობების დუღილი. თან ამოვიდა ტუზის კვერთხები, სურვილის ასრულება და თანაც ძალიან ძლიერი მუხტი. და მეორე მხრივ ამოვიდა ძალიან ისეთი დასრულება რაღაცის. თითქოს აი რაღაცა მთავრდება. მოდით შევეკითხოთ ახლა, რა არის ეს დასრულება? აი ნახეთ, დასრულება. Titkos ragatsam tavrdeba.
ai cuț rom dai pare, psa de mine de rugava, ho, ai ragat, ai zis, da srule ba sau itare ragat. Modi, n-a hot e hla, rasin șnau se da srule ba. Sau brop tu tirtubaze, regur heda, sau tirtubaz, taro. Gav șlit, sami sa he obi staros. Aha. Calbat ona, tkveni, tgomare oba, ceansacru, gdagi de buligați, sunt gomare oba, romeliț, este adamiani picrop, s-o gormovicțe. Rogormovic se rogor ușor luam situația. Snahet tanat orianis aveptan nertat hartho. Verceti verga da gitvodia, rogormovic se gaso. Arzi intuiția carnaho, dar arapers. Picropt upro molodinis režim și hart. Itulot magram tau și aședis. Gela parak ebienda vera pers verigept. Hart mholot ai amazi am sakmeși asupcat am pel. Ce i urebit ta picropt. Akamovida kidev koșki. Oșkit să am o vide, zic, rahte bag. Nahet echla, ce nu e, cu meoreț elie, da, oțel zem media, uge, aros șlit, ho, uge, unde i codet, ideva, citoul, arganis, nișnul, bam, de haz, internet, și prav, me, ai, asutcat, irul glaselis doneze. Es aris, argani, oșki, da, meoreț, cu ecusianis, cu ertrebi. Es aris, sagamos, gza, sagamos, gzaze, ჩანს უბრალოდ გაიგებთ რაღაცა ინფორმაციას. ინფორმაციას თითქოს რაღაცა რღვევა, თითქოს რაღაცა ჩამოიშლება, თითქოს რაღაცა გაფუჭდება. Ну რაღაც აი ესეთი სიტუაცია. Აბა ვნახოთ ერთი რამდენად რთულია და რამდენად ძიმეა ეს მდგომარეობა თქვენთვის, ნახოთ. Ძალიან ბევრი ადამიანი გახვევიათ თავზე, ნახეთ. Ну ბევრი რა, 1 2 3, ერთი აქედან ერთ-ერთი მამაკაცია. Აი ესე გაიგებენ თქვენს მდგომარეობას, თქვენს სულიერ მდგომარეობას. ნახოთ რა ხდება. აი, ინახო გადამივარდა და ამოვარდა ეს. თქვენი ნერვიულობა აი ამ პიროვნებაზე. ამოვარდა კვერთხების მეფე, ეს არის პიროვნება, მაპატიეთ, მაგრამ საყვარლის სტატუსით მამაკაცი და ამავე დროს მაგი. ეს პიროვნება, რომელიც რაღაცნაირად манипуляციას ახდენს თქვენსას. Ჯერ შეგაყვარათ თავი და შემდეგ არ ვიცი რას აპირებს, ყოველ შემთხვევაში ამ რაღაცამ, რასაც აპირებს, გამოიწვია თქვენი სულიერი ტკივილი. სულიერი ტკივილი. იმდენად რომ აი ადუღდა ემოციები, ну რაღაცნაირად. სიბრაზე წენა, შურისძიებამ გაიღვიძა თქვენში. Ნახოთ ხა სამყარო როგორ აი ხლა ამ შემთხვევაში თქვენ დაგვეხმარება. O să zic taro, tu ești gomare oba, situația și hlavisac, mi e sada ke bota și informația. Oi, da, vehale, abam nahot, o să zic taro, rogor heda, tu ești urtier tobas, tu ești gomare oba, suprosora, tu ești gomare oba, rogor heda, oi, akac koški chans. Akac koški am ovida, ce mu gavo, rahteba, rahteba, magram nahit rahteba. Minda gitrat rom qvela peri rats khdeba ais gansatsdeli aris chveni gamosapkhizlebeli anu am gansatsdelebit chven vitslit kurs mivdivart mivdivart ase mivdivart mivdivart da rots ragats gansatsdeli khdeba kho mere itsleba kursi da mivdivart mere ase anu am gzam migiqanat gansatsdelande kho mere es gansatsdeli izulebos khdit rom kursi sheitsvalt anu ase rom midigart es ukes khva gza ესმით, აი ეს უკვე არის მშვიდობიანი გზა, ეს არის უკვე ნამდვილი თქვენი გზა. Და მინდა გითხრათ, რომ განსაცდელები ჩვენ გვეხმარება, რომ სწორი გზა მოვნახოთ, როცა გზიდან ვართ აცდენილი. Აი ნახეთ რა ჩანს კიდევ, გაცნობიერებულობა. Თქვენ დაიწყებთ გაცნობიერებას რამ მდგომარეობაშიც იმყოფებით, რვიზედაც ფიქრობთ, რატომაც ფიქრობთ, ის ვინ არის, როგორ მოხდა მისი შეყარება, როგორ აღმოჩნდით ამ ურთიერთობაში, როგორ მოხდით მის ზეგავლენის ქვეშ და ასე ვთქვათ, როგორ მოხდით მისი მანიპულაციის ზეგავლენის ქვეშ. Აი ესე, თქვენ, რომელიც ხართ ძალიან სათნოსული სულის ადამიანი და იძლევთ აი რაღაცა ქურთუკია, გესმით, ირგვლივ რაღაცა ესეთი ენერგეტიკული ქურთუკი. Eterul scheului sau ați ezeti curtul, că ești liba bioveliț, da, uite, hotamas. Zalian este irguli varis, este da, și din taris, este suli, suli, zalian pachizi, zalian corpa suli, oreba, ho, ai tu în hart ezeti, tu în hart ezeti, da, gauța, vol, hart, vei da, birom, e srahteba, e srahteba, rat, un am muhtar, hot, cu ăsta, ho, gauța, vol, hart, magram, pactiero, muhta.
Aba vnăxut ești samparo rogur credeau tucen. Rogur credeau tucen samparo moma valși. Ai am gansat telebista, am samparo smeri, gagwe telebis ponse. Rogur credeau tucen. Ise vesamovida, gacnobirebuloba, ise tken amokhvedit, chemo kargo es gzeldeba es situatsia da geunebat samqaro rom tsarsuldan gamokhvide. Rom tsarsulshi charchena, ubrod karts arapers armogitant. Tkven, romelits muk rukhperebshi uqurebt tskhovrebas, es ar gamogadgebat. Vnakhot tkveni momavali. Tkveni momavali vnakhot da ase davasrulot. Ade sarebi. Tkveni momavali. Ai nakhit. Samqarostan daakhlovebuli adamiani madli khtisa da agretve gamochnda kidev ai es urtiertobats gamochnda, romelits iqo tsetskhlisa da tsqlis ertoba. Tsetskhli ashrobs tsqals, tsqali ki akrobs tsetskhs. Moklet zani artuli urtiertoba. Magram minda gitkhrat rom tkven imdenat uqarkhart samqaros. Rom nuraprs nugeshiniat. Ძალიან ახლოს არის წარმატება, ძალიან ახლოს არის დიდი ბედნიერება თქვენთან, გაიღიმეთ, ცრემლები მოიწმინდეთ, მოიმშრალეთ, დამშვიდით, დაწყნარდით და განაგრძეთ გზა პოზიტიურად, გაიღიმეთ და აი ასე. თქვენ გამარჯვებული ხართ აი ამ სიტუაციაზე, ამ ადამიანებზე, რომლებიც ახდენდნენ აქამდე თქვენს მანიპულაციას, მანიპულირებას ადამიანებს თუ ადამიანს, რომელიც ახდენდა თქვენს მანიპულირებას. Გამარჯვებული ხართ, გასული ხართ მისი ცხოვრებიდან და დამშვიდებული ხართ და მეტი რა გინდათ ჩემო კარგო. Სამყარო დგას ყველაზე ახლოს, როგორც შეიძლება რომ იდგეს. უკანასკნელ აი ამ თქვენ ცხოვრებაში რა, ბოლო პერიოდში. Აი ესე ლოტოსის ფურცელზე, ლოტოსის ყვავილზე ხართ და სამყარო აი არ ხელის გულზე გატარებთ შეიძლება ითქვას. Მოკლედ აი ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. Ძალიან საინტერესო იყო ეს ყველაფერი და ვისაუბრეთ რაზე? ვისაუბრეთ, ესე იგი, ტარო, სამი სახის ტარო გაიშალა თქვენთვის. Როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას, თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას და თქვენს ეხლანდელ სულიერ მდგომარეობას? Როგორ ხედავს? Დიდი მადლობა, ვინც იყავით ჩემთან ერთად, ვინც მიყურეთ, ვინც მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მოწონება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში და Skype-ში, სადაც გნებავთ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, ბედნიერება და ღვთის შეძენა ქონოდეთ. Mama, ce poți